ხახაძე, ვარ 7 წლის, სწავლობ მე-15 სკოლაში. მე ყველაზე მეტად მეყვარს სიმღერა, ცეკვა და სწავლა. 5 წლის ვიყავი და შევედი უფროს გასაღებში. იქ მღეროდი, ცეკავდი, გამოდიოდი სცენაზე. ისე ძალიან მინდოდა, რომ სცენაზე გამოსვლა, რომ მესინცრებოდა უთო სცენაზე ვიყავი. კლიპებზე ძალიან მომწონდა გადაღება. ძალიან კარგი იყო, ძალიან ხალისადმი. ყველაზე მეტად კლიპებზე გავართე, რადგანაც ხეზე ამიყვანეს და იქ ფეხზე დავდექი. მე მინდა, რომ დიდების ჯგუფში შევიდე. იქ ვიმღერა და ვიცეკვა, იმიტომ რომ პატარა აღარ და დიდები საშემინდა შესვლა. ძალიან ბევრი კაბა მაქვს, რაღაც 11-15. ყველას ვიცნობ დაბადების დღეზე. გოგა უნდა იყოს ლამაზი და სუფთა და მოვლილი. ანუ სკოლა არც კი აღარ მახსოვს როგორია. მარტო ის მახსოვს, რომ მას დაფა ჰქონდა ერთი და სკამები. და ბავშვები ვიდაქეთ, სხვა სოს დანარჩენი მეტი აღარაფერი აღარ მახსოვს. ყველაფერი კორონას ბრალი არ კორონა რო არ ყოფილიყოს, სკოლაში ვივლიდი, უფრო კარგად ვისწავლილი. ძალიან მინდა, რომ დაიკო მალე დაიბადოს. ძალიან მიხარია, რომ ჩემ დაიბადება. დედამ რა გვეთხა, რომ ფეხმძევა თუ არა, ისე გაგვეხარდა ის, რომ მე უკვე ცრემლები წამომივიდა. ჟო გავიზდები, მინდა გამოვიდა ბალენგინა. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს, გულისრობდი, რომ ყველა იყოს უკვდავი. მინდა სამოგზაუროდ წასვლა ბორჯომში, იტალიაში, რუსეთში, თბილისში და ყველგან. ჩემ საყვარელი მუხმინი არის ელზა და ანა. მეგობრობა არის, როცა ხალისობ მეგობართან. ანერთად, როცა ის ძალიან გიყვარს. ბევრი ფული რომ მქონდეს, დავახმარებოდი ხალ გაჭირვებულებს, დედიკოს და მამიკოს და ჩემს მეგობრებს უყიძდი საქმეს. ძალიან მიყვარს საქართველო. თუ მოგწონთ ჩემი ვიდეო, გამოიწერეთ ჩაური თაობის არხი.